მანქანას მართავ 18 წლიდან. მანქანას მართავ 17 წელია. 19 წლიდან ვზივარ საჭესთან. 18 წელია რაც მანქანით მოძრაობ თბილისში. 13 წლის ვიყავი უკვე როდესაც მანქანის მართვაში ვიცოდი. მანქანას მართავ 40 წელია. ძალიან კარგად მახსოვს ის დღე პირველად რომ გავატარე მანქანა. ძალიან კარგად მახსოვს ხვათაშორის პირველად გავატარე 24 და ძალიან კარგად გამომივიდა. დაბრუნდა ვისოლი ამერიკაში და იმიტომ რომ ცხოვრობდი ქალაქიდან ძალიან შორს, გამოუვალი მდგომარეობა იყო და უნდა მესწავლა. ავტობუსის მძღოლი ვარ. მე7 წელია გემში. შეხედულებები ჩემს სამსახურთან სხვადასხვაგვარია რა თქმა უნდა. განსხვავებული ემოცია რო დადგებიან და მიყურებენ გაკვირვებულები რატომ მუშაობ ამ პროფესიით, ნუ ესეც არის ხშირ შემთხვევაში. არის კი შემთხვევები, როდესაც მამაკაცი მძღოლი ხედავს და გზას გითმავს, მარტო იმიტომ რომ ქალბატონი ხარ. და ეს სასიამოვნოა. საქართველოში პლუს უტრირება ხდება იმ თვალსაზრისით, რომ კაცები კიდე აყოვნებენ, რომ ქალი ქალს ერთადერთი მანქანა სადაც მანქანა უნდა ჰქონდეს, მეტი არაფერი. რამდენჯერმე როცა საბურავი დაიშვა ან რაღაც მსგავსი სიტუაცია იყო, უყურადღებოდ არ დაუტოვები ვარ საპირისპიროს ქესის წარმოადგენლებს, მაშინვე მომიხმარა რამდენიმე მამაკაცი. ქალმა უფრო მეტი იცის, ზოგიერთმა მამაკაცი. მანქანის მართვის სწავლება არის რაღაც ასაკამდე. თუ იმ ასაკამდე ისწავლე, ხარ ხუთოსანი. ადრეულ ასაკიდან, ოდესაც საჭესთან ჯდება ბიჭი, გოგო, ძალიან კარგი შედეგია 25-30 წლის ასაკისთვის, იმიტომ რომ ელემენტარულ სტაჟი იზრდება. არის ქვეყნები, სადაც სკოლაში ასწავლიან მანქანის დარებას და ეს არის ალბათ სწორი მიდგომა. საკუთარი ავტომობილის ფლობა ჩემთვის არის კომფორტი. იმდენად შემიყვარდა რომ რა ვიცი, უმანქანოდ მოძრაობა ჩემთვის ცოტა მიუღებელია. ჩემთვის ავტომანქანის ცხოვრება არის, მომის გარეშე ვერ ვიცხოვრობ, 6 მანქანა მყავს მარტო პირადი. კომფორტი, მუსიკა, რომელსაც მეუსმენ მანქანაში, სიჩქარე, შეძლების და გვარად. ეს არის თავისუფლების ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტი, ასე ვიტყოდი. მე რა მანქანაც მყავს, ის ვიცი. რასაც შევიძენ ნაწილის, მე ვისწავლი. ის გასწავლის თვითონ მანქანა. მანქანის ძრავის დაშლიდან დაწყებული აწყობიანად შემიძლია ავაწყო თვალდახუჭული. ვერ ყვევი ავტომობილში საკმაოდ კარგად მესმის და როგორც წესი პროფილაქტიკაში მიდიოდა უკვე დასმული დიაგნოზით. ყველა მანქანაში არის ერთი სარკე, რომელიც აი მაგდან იმ დანიშნულებისთვის არის, რისთვისაც ქალები სხვა ყველა სარკეს იყენებენ. ჩვენ რო თვითონ ტონალურს შესაძლოა შეხვედრაზე მეჩქარება. და ეს ხდება გზაზე და ხდება ჩემ შემთხვევაში საკმაოდ მაღალ სიჩქარეებზე. ფეხსაცმელი არ მიშლის მანქანის დარებისას, მნიშვნელობა არ აქვს რამდენ სანტიმეზე მასწია. ავტომატიკას მართავ, იმიტომ რომ ქალაქში მიწევს ერთად მოძრაობა და ქალაქში გაცლებით მარტივია ავტომატიკის დარება. როდესაც მე მანქანის მართვა ვისწავლე, მაშინ ავტომატიკა არისო. რა თქმა უნდა, დავიწყე მექანიკით. მე ორივე ტიპის მანქანას მართავ, ავტომატურსაც და მექანიკურსაც. თუ მართავ იმისთვის, რომ კომფორტულად ჩავიდე A პუნქტიდან B პუნქტამდე, რა თქმა უნდა, მიჩვენია ავტომატიკის მართვა. მაგრამ თუ მართავ ექსტრემალურად, ხო, რა თქმა უნდა, მიჩვენია მექანიკა მართ. დიდი და აგრესიული, უფრო რატომღაც კაცზე მიდის ასოციაცია, თუმცა ძალიან გამხდარი ლამაზი გოგოები მინახავს ძალიან დიდ ჯიპებზე და ვთქვათ X6-ზე, X5-ზე ძალიან დიდი და არითვლება, მაგრამ ძალიან ესთეტიური არის. ყველაზე ქალური ჩემთვის არის მინი კუპერი. უფრო იმ რგვალი ფორმის, ლამაზი, რაც ქალებს მოსწონს, ისეთი ფერის, ეს არის ქალის მანქანა. არასოდეს არ მყოლია პატარა მანქანა, არ მიყვარს პატარა მანქანა, მიყვარს აი ესეთი დიდი, მდგრადი მანქანა. მანქანის აქსესუარები, წამწამები და მსგავსი რაღაცები საშინელად არ მოწონს. არ მაქვს აქსესუარები საერთოდ, არავითარი. არ მომწონს მანქანაში აქსესუარი, მანქანა თვითონ აქსესუარია და ყველაზე ლამაზი აქსესუარია, დამატებით არაფერი არ ჭირდება. მე აი წამწამებია ეს ქუსლის დაკრა და რაღაცა ისეთი ბარბი სალონში ჩემი არა. რა თქმა უნდა, მუსიკა გაინასახდეს მანქანის დარების სტილზე. მუსიკას უსმენ, მაგრამ მაინც როცა ძალიან დაძაბულია მოძრაობა, მაშინ ხელს მიჭირს. ჩართული მაქვს თითქმის ყოველთვის რადიო ვინილი. მუსიკა მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საჭესთან.
მუსიკა ჩემთვის ესეთი რელაქს საშუალება არის და ასევე კი გააჩნია მუსიკას, რომლის ფონადაც შეიძლება დავიყენო, როდესაც ვასპარეზო. სამსახურში რომ დაიღლები, ბევრს მოსვლია, გამოდიხარ და აღარ გახსოვს სად დააყენე და გაივლი 500 მეტრს და მერე სულ სხვა მიმართულებით ეძებ შენ მანქანას. Ну, ვაღებდი სხვის მანქანას, მერე გამოვიზახე 911 და ძალიან დამცინეს, იმიტომ რომ შენი მანქანა გვერდზე დგას, ეს გაახე. მოთვლი რომ ყველა უნდა დაარქვას მანქანას სახელი, იმიტომ რომ ეგრე უფრო პირადი ურთიერთობა და რაღაც გიყვარდება და ან მოიხსენიებ როგორც რაღაც მსულო საგანს. ჩვენთვის მანქანა რაღაცა ისეთია, რაღაცა რაც ყავს და შენი ერთგული მეგობარი მსგავსი.